ისტორია 3. 32 წლის ლესბოსელი ქალი ქუთაისიდან. როცა საკუთარ თავთან შეხვედრა და მისი დანახვა დაიწყო, სახლში ფერადი ჰალსტუკების შეკვრა აღმოვაჩინა და თვალები გამინათდა. მაშინ სკოლაში საღამურებსაც კი ვიცვამდი, ყველანაირ სამოსზე ჰალსტუკებს ვიკეთებდი, რაც ნელ-ნელა ინტერესი იწვევდა. ეს იყო რაღაცის გამოხატვა, მაგრამ იმ პერიოდში არ ვიცოდი რისი. ერთ დღესაც მეგობარმა მითხრა, შენზე ჭორაობენ ლესბოსელს გეძახიანო. ჯერ კიდევ საკუთარ ახალ თავთან დაზავების, გამორკვევის, მშვიდად თანაცხოვრების გზაზე ვიტექი და უეცრად მშვიდად და უტრავმოდ გასავლელი გზა დასაწყისშივე მომიჭრეს. აი ამის შემდეგ დაიწყო ბავშვების მხრიდან დამამცირებელი მოპყრობა. ერთხელ კლასებმა, რომელიც არასდროს მერჩოდა, ფიზკულტურის გაკვეთილზე წიხლი ამომარტყა, მხოლოდ იმიტომ, რომ მისი სამეგობრო წრე ჩემს ლესბოსელობაზე საუბრობდა როგორც რაღაც საშინელებასა და სენზე. ყველა. მათ შორის მეც ვაქცია საკუთარ თავს ზურგი. აღარც ჰალსტუკებს ვიკეთებდი და კაბების ჩაცმა დავიწყე. იმდენად ერთფეროვან სკოლის მოსწავლეთ ვიქეთ, თითქოს გავქრი. და ყველამ დამივიწყა. ხელიდან მეცლებოდა საყრდენი, წმენა და ის უთვალავი ფერი, რომელთაც მანამდე ვხედავდი სამყარო.